გითხრათ უკვე? კი. ნუ შემიძლია ვთქვა, რომ იმ პერიოდისთვის ეხლა რაც ჩვენ ორივე გუნდმა შევქენით ახალი გუნდები, რასაკვირველია ძალიან მომეწონა. რამხელ ხარა იყო ის, რომ მთავარი რაც არის ფეხბურთში ჯიგარი და ისეთი ჟილკა იყო, რომ თითქმის ეს მართლა სამქულიანი თამაში იყო და ყველა მონდომები და ყველა ბრძოლის უნარიანობა გვაჩვენეს და ჯიგარია რომ ქართველებს ეს გვაქვს შენარჩუნებული და ამითი ძალიან ბევრ კაი რამეს გავაკეთებთ. ძალიან მომეწონა თქვენი რუსეთის მთავრობის სეხნია. ძალიან კაი ბიჭია. ვლადიმერ კაპანაძე. ხო, ეჭვიც არ მემეპარება რომ აგერ ისეთი პიროვნებები არიან მომავალი მწვრთნელები და პედაგოგები, რომ ამბავს ჩავაბარებთ ალბათ კაი გუნდს და კაი ფეხბურთს მომავალში და ეჭვიც არ მეპარება რომ აქ ის მომავალი თაობა, ეს ვაჟკაცი ბიჭები როგორც ზრდებოდნენ აქ ამ მოედანზე და არაერთმა დაამტკიცა კაი ფეხბურთი საქართველოში, იგივეს გეიმეორებენ და მე მინდა მაგრად მოგეფეროთ სულ ყველას. მადლობა გადაგიხადოთ ამ დღისთვის, აი ამ ბრძოლისთვის.